თიბისის ბიზნესდაჯილდოების გამარჯვებულების გამოვლენამდე დაახლოებით 3 კვირა დარჩენილი. ნომინანტები 5 კატეგორიაშია ცნობილი და ახლა მთავარი სამზადისი დეკემბრის შუა რიცხვებში დაგეგმილ გალაზეა. წელს ბევრი სიახლეა ტრადიციული ბიზნესდაჯილდოების განრიგში და წელს პირველად არის კომპანია ვიზა, რომელიც 200-ზე მეტ ქვეყანაში ოპერირებს, ბანკებსა და მთავრობებს სოფლიოს მასშტაბით აკავშირებს, ბიზნესდაჯილდოების მოკავშირე და მთავარი სპონსორი. როგორც აკვირდით, ამბებს ბიზნესდაჯილდოებას წელსაც ბევრს მოგიყვებით და სტუდიაში თორნიკე გოგიჩაიშვილს თიბისის გენერალური დირექტორის მოადგილეს მას მისმინთ, დიანა კიღურაძე კავკასიაში ვიზას რეგიონული მენეჯერი უნდა შემოგვიერთდეს ასევე, თუმცა საუბარს ვიწყებთ თორნიკესთან. ფინალისტები გავიცანით. დიალოგშიდობისა. არაჩვეულებრივი ჩამონათვალია და მართლა ძალიან გაზრდილი სტარტაპები არის ამ ჯერზე, გარდა იმისა, რომ დიდი რაოდენობით იყო აპლიკაციები, რაზეც რიცხვთან დაკავშირებით გვაქვს ინფორმაცია. თვითონ კომპანიებიც არიან მართლა ძალიან საინტერესოები, რომელთა ნაწილსაც ვიცნობთ, ნაწილსაც შედარებით ნაკლებად. თქვენი შთაბეჭდილება პირველი, როცა ფინალისტების შესახებ შეიტყვით. მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის, სტუდიაში მივესალმები მაყურებელს. პირველ რიგში, მინდა ჩვენი რეტროსპექტივა გავაკეთო და აღვნიშნო ბიზნესდაჯილდოების ირგვლივ, ეს ვთქვათ, რა ხდება და წლიდან წლამდე, ეს ვთქვათ, როგორ ყალიბდება ეს ცალკე დამოუკიდებელ ბრენდად ფაქტიურად. რა იმიტომ, რომ ბიზნესდაჯილდოება, მე ვფიქრობ, რომ დღეს არ არის რაღაცა ტიბისის კონკურსი, ეს ძალიან მასშტაბური არის, საყოველთაო პირდაპირ ვიტყვი. აქ რა თქმა უნდა უამრავი ბიზნესები იღებენ მონაწილეობას, წელს სარეკორდო წელი ჰქონდა საერთოდ, 412 მონაწილე და მსურველი დარეგისტრირდა. ჟიური როგორც არაზრდოს ძალიან წარუმადგენლობითი არის წელს. ვფიქრობ, რომ თამაშა ძალიან აწეულია რეპუტაციული ერთგვარადაც, იმიტომ რომ მოკლედ იმდენად წარუმადგენლობითი ჟიურია და იმდენად, ასე ვთქვათ, გულდასმით და სკრუპულოზულად ხდება პრეტენდენტების შერჩევა, რომ მოკლედ ვფიქრობ, რომ ეს ბიზნესდაჯილდოება უკვე, ასე ვთქვათ, თავის დამოკიდებელი ბრენდია თავისი სტეიკჰოლდერებით და ამით ჩვენ მართლა ძალიან ამაყები ვართ რა. ჩვენ რეალურად დღეს ხელს უწყობთ ამის გავითარებას. ბიზნესდაჯილდოებამ შექმნა რა სწორად აღნიშნა და ზუსტად ეგ სიტყვა მედგა წაღაპირზე, რომ თამასა, იმიტომ რომ ეს არისო ჯილდოსთვის გაკეთებული დაჯილდოება, რომელიც მთელი წლის განმავლობაში მიყვებათ ხოლმე ბიზნესებს და არა მხოლოდ გამარჯვება არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მონაწილეობისაც ბიზნესებისთვის ბევრისგან მომისმენია, რომ როცა თავს მოუყრის შენ გაკეთებულ საქმეებს, რაღაც აპლიკაციაში იდენტიფიცირებას აკეთებ, საიდან სადამდე მოხვედი და მე ამის შეფასებას ისმენ, ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან ხეთ მაგარი ამ ახსენეთ რა, მოკლედ ჩვენ ყოველდღიურობაში იმდა რაღაცას ვაკეთებთ, თქვით რომ ხშირად ეს თქო გვაუზღდება ხოლმე, რომ აი რა გამოვიარეთ, რა ეტაპები იყო ხო, რა გაკვეთილები ვისწავლეთ და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი ფურცელზე რომ გადაგაქ და ანალიზებ და მე ეს თქო ამის გარჩევა ხდება, მართლა ძალიან ისეთი არის ხოლმე, შთამბეჭდავი არის ხოლმე რა. წლეონდელი წელი კიდე გამოირჩევა იმით, რომ ჟიურის გარდა პირველად ბიზნესდაჯილდოებაზე ორ ნომინაციაში, ვფიქრობ, ორ საკვანძო ნომინაციაში, ერთი არის საუკეთესო სამხმარებლო გამოცდილება და საუკეთესო პროდუქტი, თავად მოხმარებლები, ეს თქო, აფასებენ, იღებენ მონაწილეობას, რაც ვფიქრობ, რომ მიუკერძოებლობას და დამოუკიდებლობას კიდე უფრო, ეს თქო, მეტ ხარისხს ზენს. რა და ეს კატეგორია? Ну, ცი რა არის, აქამდე რო არისო ვიტყოდი, ეგ არის საკვირველი, იმიტომ რომ მოკლედ საუკეთესო სამხმარებლო გამოცდილება არის დღეს ის, რაც ბიზნეს ასაზრდოებს, წარმოუდგენელია ხო, ასე ვთქვათ, მომხმარებელი არის რა, ცენტრიც, თავშიც, ბოლოშიც, ყველგან აბსოლუტურად მის ირგვლივ ტრიალებს ყველაფერი ბიზნესი და ბიზნესის განვითარების მოტივატორიც. რა თქმა უნდა, ზუსტად და ასე ვთქვათ, პროდუქტი, საუკეთესო პროდუქტი და საუკეთესო სამხმარებლო გამოცდილება არის, ასე ვთქვათ, ის ფუნდამენტი, ვფიქრობ, და ის სწორი ორიენტირი, ეს ხო, რაც ჩემის აზრით, რა თქმა უნდა, სწორ და მომავალში მაყურებელ ბიზნესს უნდა ქონდეს სწორება რა. ამიტომაც ვფიქრობ, ძალიან საკვანძო ნომინაციებია და მეც თქვენთან ერთად მოუთმენლად ველი რა, რომ აი 15-ში რო გამოვლენდებიან გამარჯვებულები რა. და ეს არის აღიარება, ძალიან დიდი აღიარება და ეს თქვათ ბიზნესისთვის ეს თვითონ პლატფორმა, ფორმატი ხო, ბიზნესდაჯილდოება, იმის გარდა რომ ეს თქვათ ხდება განხილვა და საუკეთესო გამოვლენა ხო, ფორმატია, სადაც ჩვენ იძლევა შესაძლებლობას ადამიანები ერთმანეთს შეხვდნენ, გაიცნონ ერთმანეთი ხო, ეს თქვათ ბიზნესებმა, ჟიურის წევრებმა, მილიონმა სხვა სტეიკჰოლდერმა და
რეალურად მიიღონ უფრო მეტი ცნობადობა მათ შორის იგივე მომხმარებლების მხრიდანაც, იმიტომ რომ ეს კამპანია, რომელიც ბიზნესდაჯილდოების ნაწილში აპლიკაციების შევსებით, შემდეგ ფინალისტების გამოვლენით, გამარჯვებულების გამოვლენით, მე მთელი წლის განმავლობაში მიყვება. აი, წინა სტუმრობისას, როცა ბიზნესდაჯილდოებზე საუბრობდით, თქვენმა კოლეგამ აღნიშნა, რომ ხშირად ხდება, რომ სამი შესაძლო ჯილდოდან, რომელსაც ირჩევდა ხოლმე გამარჯვებული, შემდეგ სხვა მომსახურებებსაც იღებდნენ სხვა მიმართულებით დახმარებას. ეს წელსაც იქნება ეს შესაძლებლობა. აი, რა წილში არის სიახლე ამ მიმართულებით და რატომ გადაწყდა, რომ აქაც მეტი თავისუფლება ყოფილიყო და რაღაცა განსხვავებული მიმართება ყოფილიყო გამარჯვებული სტატუსთან ერთად? ხო, მარტივად რო თქვა, მეტი მოქნილობა, მეტი შესაძლებლობა, რო ბიზნესმა ეს თავის შეხედულებისამებრ, ანუ ჩვენის მხრივ, ხო, ანუ დავიტყოდი, რომ მარტო ჩვენ არ ვართ, რანუ თიბისიზე ვისაუბრებ, ჩვენთან ერთად არიან ძალიან დიდი არმია პარტნიორობის, რომელთა კონტრიბუციაც ერთხელ ძალიან დიდია რა. ჩვენ ყველანი ერთად თიბის და მისი პარტნიორები, ასე ვთქვათ, სრულ მოქნილობას იჩენენ, რომ ბიზნეს აი გამარჯვებულებს, ხო, შესთავაზონ, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი პალიტრა სერვისების, მომსახურებების და დამატებითი, ასე ვთქვათ, ღირებულება შეუქმნან ამ კომპანიებს. სხვა შორის მე მგონი მოუყევი კიდეც, თუ არ მომეყოლია, ეხლაც გავიგებ. აი, ვიზას რეგიონალური დირექტორიც გვერდება პირდაპირ ეთერში, ობზანდი დიანა, შემოგვერდეთ. ყველაფერი ჩვენთან პირდაპირ ეთერში ხდება და სამშობლოში. სხვა შორის რაც მინდა მოუყვე, არის თორნიკეს შესავალი სიტყვა. როცა იგი მორიგ ჯერზე წარადგენდა წლევანდელ ბიზნეს დაჯილდოებას, იყო სწორედ მომხმარებლებთან დაკავშირებული აი ამ ნომინაციის ნაკლეობა, რაზეც ხაზი გაუსვა, რომ იდეაში ეს ალბათ ადრეც უნდა ქონოდაო. მაგრამ ჩემი კითხვა, სანამ დიანასკენ გადავინაცვლებ, თორნიკესთან არის შემდეგი. რა იყო მუდმივი უკავშირი, რომელსაც წლიდან წლამდე თიბისის შესაბამისი გუნდი, ვინც ამის დაორგანიზებაზე არის პასუხისგებელი, იღებს მონაწილეების მხრიდან, იმის გათვალისწინებით, რომ წელს რეკორდული რაოდენობა გვაქვს აპლიკანტებისა და ნაწილი უკვე მათგანი შერჩეულია, ყოველ შემთხვევაში ჩვენს ნომინაციაში რაღაცებმა უკვე წინ წაიწია და რამდენიმე კვირაში უკვე დავდებთ შედეგს. მაგრამ უკავშირზე გვითხარი. ხო, ფაშირს და მადლობა გიორგი, ისეთი კითხვა, როგორც აი კითხვა, რომ დასვივ აღიარებ იმ მომენტში დაიწყე ზუსტად ფიქრი რა. ერთი და პირველი რაც გამახსენდა რა, ემოციაც მოვიდა, გუნდის სათუთი დამოკიდებულება აი ამ პროექტის მიმართ, ხულწლად რო გითხრათ, ჩვენთვის ახტაცების მომგვრელი არის რა, როგორ ეკიდება, ანუ პასუხისგებლობის გზნობა აი ამ პლატფორმის და აი ამ პროექტის მიმართ არის ძალიან ძალიან მაღალი და უკავშირი არის ერთადერთი რა, მოკლედ წლიდან წლამდე იმდენად ფართოვდება, იმდენად მასშტაბური ხდება და იმდენად საყოველთაო და ყველასი ეს ბიზნეს დაჯილდოება სრულიად, ხო, ბიზნეს საზოგადოებაზე ვსაუბრობ რა, ეხლა რაც რავი თავის მხრივ, ხო, ქვეყნის ყველაზე ისეთი, ეს თქვა, განსაზღვრული რა, მიდის შექმნელი საზოგადოება, ვთქვათ თქვა და აი ეს არის რა, უკავშირი არის, რომ თამასა წლიდან წლამდე ზევითი წევა და პასუხისგებლობა როგორ იქნება დაორგანიზებული, რომ ყველაფერი იყოს, ასე ვთქვათ, ძალიან ძალიან გამჭვირვალედ და ასე ვთქვათ, fair play იყოს, აი ეს არის უკავშირი რა. კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, რომ 15 ფინალისტი არის შერჩეული 5 სხვადასხვა ნომინაციაში და ნომინაციები არის: საუკეთესო პროდუქტი, საუკეთესო ინოვაციური სტარტაპი, გამორჩეული სოციალური პასუხისმგებლობა, გამორჩეული როლი რეგიონის განვითარებაში და გამორჩეული სამომხმარებლო გამოცდილება. წელს სხვათა შორის ორი კიდევ დამატებითი ჯილდო იქნება, ეს არის გენდერული თანასწორობისთვის და მწვანე ინიციატივისთვის. დიანა ჩემოგვიერთდა, კოკაკოლა თი გიმას მიწებს დიანა და თისყლით. და აქვე კითხვა, წელს პირველად არის, რომ ვიზა არის გენერალური სპონსორი ბიზნეს დაჯილდოების. ამ წლების განმავლობაში თქვენც უყურებთ დარწმუნებულად, მიუხედავად იმისა, როგორი იყო პარტნიორობა კონკრეტულად ამ პროექტთან დაკავშირებით და ამის ფონზე რატომ არის თქვენთვის საინტერესო, ვიზასთვის რატომ არის საინტერესო ეს პროექტი? პირველ რიგში მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა შეკითხვისთვის და ვიზა მოგეხსენებათ და ერთგული ხომაგი არის ქართული ბიზნესის და მართლა არაერთ პროექტს ვახორციელებთ იმისთვის, რომ მხარი დავუჭიროთ, გავუზიაროთ ჩვენი გამოცდილება, დავეხმაროთ გაციფრულებაში და გაძლიერებაში საბოლოო ჯამში და წელს ბიზნეს დაჯილდოება ჩვენი ალბათ ერთ-ერთი, ზოგადად ვფიქრობ, რომ საქართველოში ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი არის და ჩვენც მუდმივად თვალყურს ვადევნებდით.
წელს ძალიან გვეხარია, რომ უკვე ჩვენი პარტნიორი, ერთგული პარტნიორი თიბისი ბანკი არის წარმოდგენილია ჩვენი, ასე ვთქვათ, ბევრი პარტნიორების სიაში, რომლებთან ერთადაც სხვადასხვა ინიციატივას ვახორციელებთ და შარშანაც გახდით ვიზა იყო მონაწილე ბიზნესდაჯილდოების, უბრალოდ ჩვენ მონაწილეობდით როგორც ჟიურის წევრი, მე ვიყავი ინოვაციური სტარტაპის კატეგორიაში და ძალიან საინტერესო იყო იმდენად შთამბეჭდავი, რომ წელს გადავწყვიტეთ, რომ იყო შარშანდელი და რა გამოცდილება და როლია წელს, როცა უკვე პარტნიორის სტატუსით ხართ წარმოდგენილი. კი ბატონო, შარშან ჩვენი გამოცდილება ძალიან, აი როგორც თორნიკე მახცენა, ძალიან შთამბეჭდავი არის, ზოგადად როგორ უდგება თითოეული კომპანია ამ კონკურსს, ხო, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან უჭერთ მხარს კონკურენციას, ვთვლით, რომ ესეთი ტიპის კონკურსები აძლევენ შესაძლებლობას კომპანიებს, რომ განვითარდნენ, შეიგრძნონ ის კონკურენტული გარემო, რაც უბიძგებს, რომ კიდევ უფრო მეტი სიახლე შესთავაზონ, მეტი ინოვაცია შესთავაზონ მომხმარებელს და ასე შემდეგ. ამიტომ შარშანდალი ესეთი ძალიან მაგარი გამოცდილები, წელს უკვე მთავარი პარტნიორის როლში ვართ და წელს ვცდილობთ, რომ ისეთი კომპანიები შევხედოთ და გამოვარჩიოთ, ასე ვთქვათ, აი ამ ბევრი კონკურსანტისგან, რომლებსაც ვიზა რაღაც სარგებელს შესთავაზებს, ხო? იქნება ეს გაციფრულების თვალსაზრისით, იქნება ეს ჩვენი გამოცდილების გაზიარების თვალსაზრისით, გლობალურ ასპარეზზე, ასე ვთქვათ, გასვლის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ესეთი ბევრი მაგალითი გვაქვს, როდესაც ჩვენი პარტნიორი კომპანია შემდეგ გადის სხვა ბაზრებზე და იქაც უწყობთ ხელს. ამიტომ ვფიქრობ, რომ გლობალური კომპანიის ასეთ მნიშვნელოვან ლოკალურ კომპანიასთან არსებობა ძალიან მნიშვნელოვანია და შესაბამისად ჩვენ გამოცდილებასაც შევიტანთ ამ პროცესში. ეს პარტნიორები არიან ასევე აწარმოებენ საქართველოდანაც. შაშანც მი ხელხიდურელი წარმოდგენილი იყო ჟიურიში და წელსაც იქნება. პარტნიორების არსებობა ამ კონკურსში რას წარმოადგენს თქვენთვის? ანუ ეს არის მხოლოდ იმის მაჩვენებელი, რომ ბიზნესებისთვის შეიძლება იყოს საინტერესო ეს კონკურსი და მათთვის შეიძლება სარგებელი მოიტანოს, არამედ უკვე შემდგარი გლობალური კომპანიებისთვისაც საინტერესო ხდება თავის დროზე დაწყებული უბრალოდ საინტერესო კომპანიების შეკრების შესახებ იდეა. ანა, მადლობა რა, კაი კუთხი დანახული არის და რამოდენიმე ასექს ჩამოთვლი, რომ ერთი რომ რაც უფრო პარტნიორების სია წარმომადგენლობითია და აი ძალიან დიდი მადლობა უთხრა მე ვიზას, დიანას, ვირა და დაინტერესებისთვის, როგორც დიანამ აღნიშნა, ყოველთვის იყო რაღაც კუთხით ვიზა ასე ვქო ბიზნესდაჯილდოების პარტნიორი, მაგრამ დღეს წელს გვევლინება მთავარ სპონსორად და მხარდასაჭერად, ხო, ვიზას დიდი წარდგენა არ ჭირდება, არის, ხო, მსოფლიოში ყველაზე დიდი საგადახდო სისტემის და როგორც დიანამ აღნიშნა, უამრავ ქვეყანაში ოპერირებს ბიზნესისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, რატო? იმიტომ რომ ვინ თუ არა, ჩვენ ძალიან დიდი ხნის პარტნიორები ვართ ვიზასთან და ვიცით, რამხელა შესაძლებლობები აქვს ვიზას ბიზნესის განვითარებისთვის, დასახმარებლად. ეს იქნება ინოვაციების კუთხით, გაცრფულების კუთხით, პროდუქტის წარდგენის კუთხით თუ ასე შემდეგ. ანუ ცალკე მიმართულება აქვს ვიზას და ვფიქრობ, რომ ასე ვთქვათ, მათი წვლილი იქნება ძალიან დიდი და ამ პროექტის მიღმას ვიზა ძალიან ბევრს აკეთებს, ზოგადად მცირე და საშუალო ბიზნესის გასავითარებლად. რა მნიშვნელობა აქვს და რაც უფრო დიდია, ხა რა თქმა უნდა, წარმოე საქართველო დასაწყისიდანვე ჩვენი პარტნიორი არის ამ თვალსაზრისით და კიდევ ერთხელ ვიზა ვიტყვი, რაც უფრო წარმომადგენლობითია, როგორც ჯიური, ასევე პარტნიორები და სპონსორები, მით უფრო ძლიერდება ეს თქვათ პლატფორმა და ვფიქრობ, რომ ეს ყველასთვის სასიკეთოა ცალსახად. ბატონო, დაჯილდოება აღარ არის მხოლოდ თივისის ბიზნეს დაჯილდოება, მე მგონია, რომ მთელი საქართველოსთვის გახდა ის. იანა, სიახლეები, რომელიც არის ჩამოყალიბებული და მუდმივად განსაკუთრებით ბოლო პერიოდია აქცენტირებთ მცირე საშუალო ბიზნესის მიმართულებით. გაწერილია თუ არა რაიმე გეგმები უკვე 2023 წლისთვის, რაც ცალსახად პრიორიტეტია რეგიონისთვის და ცხადია ჩვენ ამ შემთხვევაში ყველაზე მეტად საქართველოს გვაინტერესებს, რასაც ვიზა შესთავაზებს მოხმარებლებს? რა თქმა უნდა, გაწერილია გიორგი. მუდმივად ზოგადად თვლით, რომ მცირე და საშუალო ბიზნესი არის ეკონომიკის მამოძრავებელი ძალა და სწორედ იმათ შემოაქვთ ინოვაცია და თუ ინოვაცია შემოაქვთ, ეს პირდაპირ ვიზას უკავშირდება, ხო? ჩვენ ჩამოგვაქვს ის ტექნოლოგიები, რომლებიც მათ სჭირდებათ იმისთვის, რომ განავითარონ ბიზნესი, ვნერგავთ ამ ტექნოლოგიებს და ვთავაზობთ და მუდმივად ვცდილობთ, რომ საქმის კურსში იყვნენ. რა გვაქვს
თუნდაც პირობითა, თუნდაც თავიანთი ბიზნესის ელექტრონულ კომერციაში და ონლაინში განვითარება, ხო? თუ უნდათ გადახდების მიღება იქვე, ხო? და ანვითარებენ თავიანთ ფიზიკურ ქსელს, ასე ვთქვათ, მაღაზიების და ასე შემდეგ. ამიტომ მუდმივად, ასე ვთქვათ, ვაკვირდებით, მუდმივად ჩამოგვაქვს ეს ტექნოლოგიები, რომლებიც მათთვის საინტერესოა და ამას ვაგრძელებთ. ეს ტექნოლოგიები ჯერ გლობალურ დონეზე ვითარდება, შემდეგ უკვე ჩვენ როგორც ერთ-ერთი ყველაზე ინოვაციური რეგიონი და მოგეხსენებათ, რომ საქართველო ამით ძალიან გამორჩეულია, მუდმივად ვცდილობთ, რომ პირველები ვიყოთ იმ ინოვაციების შეთავაზების თვალსაზრისით, რასაც მცირე ბიზნესს ვთავაზობ. და ვახორციელებთ მრავალ ინიციატივას პარტნიორებთან ერთად, ჩვენ თვითონაც, იმისთვის, რომ დამატებითი შესაძლებლობები შევქმნათ. იქნება ეს ფინანსური შესაძლებლობები, გრანტების კუთხით, რასაც შიზნექსტის ფარგლებში ვაკეთებთ, მოგეხსენებათ, სადაც ქალთა გაძლიერებაზე ვზრუნავთ ასევე, ან სხვადასხვა რესურსების კუთხით, რომელსაც ისინი უკვე იყენებენ შემდეგ თავიანთი კომპანიების და ბიზნესების გასაძლიერებლად. კარგი, მე იმედი მაქვს, რომ 23-ის საკმაოდ დატვირთული იქნება იმ სიახლეებით, რომელსაც მსოფლიოს ერთ-ერთი წამყვანი ტექნოლოგიური კომპანია ვიზა შემოგთავაზეთ. დიანა, მადლობა მოგზაურობისთვის. მადლობა მოგზაურობისთვის ასევე თორნიკე გოგიჩაიშვილს. თორნიკე იცნობთ თიბისის გენერალური დირექტორის მოადგილეა და ასევე თქვენთვის კარგად ცნობილია დიანა კიღურაძე, რომელიც კავკასიაში ვიზას რეგიონალური მენეჯერი გახლავთ. მადლობა სტუმრებს და წარმატებები კიდევ ერთხელ. სულ სამი კვირა დარჩა და უკვე გამარჯვებულების ვინაობაც გვესწრებით.